საბჭოთა მთავრობა მიანიჭამათ საცხოვრებელი ადგილი კახეთის ერთ-ერთ უმშვენიერეს და ბუნებით დაჯილდოებულ კუთხეში. მდინარე ალაზნის გაღმა, უდაბური ტყის პირას, თავისი საუკუნეებრივი ოცნების განხორციელებით, გახარებული შრომის მოყვარული მეურნეობის ისეთი ძვირფასი და იშვიათი დარგების, როგორიც არის ბრინჯის მოყვანა, მეამბრეშუმეობა, მევენახეობა და სხვა, კულტურულ მცენარეების მოშენების ადმიწევნით მცოდნე უდინები, რიცხვით 350-ნი, ორივე სქესის და ყველა ასაკის, გაასკეცებულ ენერგიით შეუდგნენ მოწყობა დასახლებას თავის ახალ სამშობლოში. მთელი ზაფხული ქოხების შენებაში და უსაჭიროე საგნების კეთებაში წავიდა, მასალას იქვე ტყე იძლეოდა. მაგრამ ზამთარმა მოაწია, კოლონისტები განსაკუთრებით ბავშვები, ფეხშიშველნი, ტანშიშველნი და ყოველივე საზამთრო საკვების მარაგს მოკლებულნი ხვდებიან ზამთრის უსხს. ეს კი ემუქრება მათ ყოველივე დაავადებით და ეპიდემიით, რასაც მათი სრული განადგურება შეიძლება მოყვეს. გაზეთი კომუნისტის 1923 წლის 23 დეკემბერს.